თეატრალური შეხვედრები. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიოს ერთშია პროგრამა თეატრალური შეხვედრები, გულიკო კაკაბაძე გესაუბრებით. მე ჯერ სტუდიის სტუმრებს წარმოგიდგენთ და შემდეგ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის თემას. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან მიხეილ თუმანიშვილის სახელობის თეატრალური ხელოვნების განვითარების ფონდის პრეზიდენტი, ქალბატონი მანანა ანთაძე. მოგესალმებით. და ბატონები ბასა ჯანიკაშვილი პირველად არის მოგესალმებით, გამარჯობა. პროგრამაში დრამატურგი დათა, თავაძე მსახიობი, რეჟისორი, დრამატურგი. დღეს როგორც დრამატურგი ისე იქნება ჩვენი სტუმარი და დათო გაბუნია, დრამატურგი და მთარგმნელი. ძალიან ისეთი შემადგენლობა. მას გახეთქავს ისეთი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობძანებისთვის, რომ გამონახეთ დრო და მოხვედით ჩვენთან. ქალბატონ მანანა, თქვენს მიერ 1998 წლის 27 მარტს დაარსებული ფონდის შესახებ ჩვენ არაერთი გადაცემა მოგვიმზადებია, გახსოვთ ალბათ, გვისაუბრია და ეს ინტერესი ასეთი დიდი იმიტომ, რომ თქვენი ფონდი ძალიან დიდ და ძალიან საჭირო საქმეს აკეთებს ქართული თეატრისათვის. აი, დაარსებიდან უკვე 17 წელი გავიდა, ხო? 15 წლის თავიც აღნიშნეთ ჩვენ აქ სტუდიაში და დღეს აღარ მოყვებით ფონდის შექმნის ისტორიას, იმიტომ რომ ალბათ ვინც გვისმენს იციან, მაგრამ მაინც გავიხსენებთ, რომ თავის დროზე, როდესაც ეს ფონდი შეიქმნა, მან გადაარჩინა კინომსახიობთა თეატრის არსებობა, ხო? რადგან ეს თეატრი არსებობდა კინოსტუდია ქართულ ფილმთან და მისი დაშლის შემდეგ მისი ყოფნა არ ყოფნის საკითხი სათუო იყო. მადლობა, რომ გახსოვთ. მე მგონი, რომ ეს არავის აღარ არსებობს დღეს, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. როგორ არა, ჩვენ ისედაც, როდესაც თქვენ არ ახართ ჩვენი სტუმარი, მაშინაც გახსენებთ ხოლმე მადლიერების გრძნობით. და ეს ფონდი განსაკუთრებით აქტიური გახდა 2006 წლიდან, ამ ფონდის საქმიანობა, როდესაც გაჩნდა კონკურსების ჩატარების იდეა პროექტით ახალი დრამატურგია, რომელიც ორ ნაწილს მოიცავს, ეს არის ახალი ქართული პიესა და ახალი თარგმანი, ხო? და აი, როდესაც მე-15 წლის თავზე გამოიცა ეს ბუკლეტი, აქ აღნიშნულიც არის, რომ 2006-14 წლებში ფონდში შემოვიდა 133 ავტორის 211 ახალი პიესა და 65 მთარგმნელის 106 პიესა. ეს ძალიან შთამბეჭდავი. ვინმე წარმოედგინა, რომ არსებობს ამდენი დრამატურგი საქართველოში? აი, სამი აქ დღეს ჩვენთან. ხო, და იმიტომაც მოვიდა იდეა კონკურსების, ქალბატონო გულიკო. ეს კონკურსი, აი რა მინდა ვთქვა, შეიძლება ბევრი იყო ისეთი ახალგაზრდებს შორის, ან ასაკოვანიც, რომელიც ფიქრობდა პიესის დაწერას, მაგრამ როგორღაც ვერ ახორციელებდა ამ თავის ჩანაფიქსს. აი, ამ კონკურსებმა მათ ეს სტიმული მისცა, თუნდაც აი კონკურსში გასვლის ჟინი რაღაცა, ის რაღაც პატარა უნიშნელო პრემია, რომელიც იყო. და არამდენი დრამატურგი აღმოჩნდა მართლა, თორმე რომ ყოლია და წლების მანძილზე რა თქმა უნდა მხატვრული ხარისხიც აიწია და შემდეგ თანდათანობით მოხდა ის, რომ ეს ჩვენი ქართული პიესები საზღვრებს გარეთაც გავიდა, ხო? ეს პირველად იყო, როდესაც თქვენ დაუკავშირდით ბრიტანეთის საბჭოს და როიალ კორტს. აი, იმ კონკურსის დროს ეს ქართველი და უკრაინელი დრამატურგები მონაწილეობდნენ და მაშინ ლაშა ბუღაძის პიესა. არა, მანამდეც იყო, აი თვითონ დრამატურგები როგორც ახერხებდნენ ხოლმე ცალკეული შემთხვევები. ფონდს უკავშირდებით. კი, ფონდთან მართალია. რაღაც საერთო პრეზიდენტი სტუმრად მოვიდა, ხო, პიესა, ლაშა ბუღაძის პიესა.
კარგით, იმ პროექტს ავანებო თავი, აი ამის შემდეგ 2013 წელს, როდესაც თქვენ უნდა გამოგეცხადებინათ ახალი კონკურსი ქართულ პიესაზე, სწორედ მაშინ ჩამოვიდა ავსტრიიდან კრისტიან პაპკე, რომელსაც დღეს უკვე თბილისში ყველა კარგად იცნობს, რეჟისორი, დრამატურგი და ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი, ხო? ახალგაზრდა კაცი, რომელიც თურმე მანამდე ავსტრიაში ატარებდა მსგავს კონკურს. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ყველგან. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. ავსტრიის მხარდაჭერით, კი. ახ და სწორედ ამ მიზნით ჩამოვიდა. ჩვენთან იქნებ თქვენ უკეთესად. არა, არა, თქვენ უკვე ყველაფერი თქვით და აი ეს მერე მან გაიგო, რომ აქაც არსებობდა ასეთი ფონდი და მოხდა დაკავშირება თქვენი და გამოცხადდა 2013 წლის აპრილში, ივლისის თვე იყო, მგონი გამოცხადდა ახალი კონკურსი ქართულ-ავსტრიული სახელწოდებით საუბრები საზღვრების შესახებ. Да. Ай, скорее им конкурсის შედეგებზე გვინდა დღეს ვისაუბროთ, აი ეს ახალგაზრდები. Машин ერთი წლის შემდეგ რომ გამოქვეყნდა უკვე დაჯილდოებულთა სია, აღმოჩნდა რომ პირველი პრემია ერგოთ დათა თავაძეს და ბასა ჯანიკაშვილს პიესებით დედაომი და გაბრაზებული ჩიტი, ხო? მეორე პრემია არ გაცემულა. იმიტომ რომ პირველი და მეორე ქართული შევაერთეთ და იმათ ქონდათ მხოლოდ ერთი პრემია ავსტრიას და მე მქონდა სამი პრემია, რადგან ერთობლივი იყო ეს, ერთად მოიაზრებოდა და რადგან უკვე იქ ვერაფრით ვერ არჩიეს რომელია უკეთესი და ამბობდნენ რომ ორივე თანაბრად უკეთესია, ჩვენ მოგვიწია ესე გაყოფა პირველი და მეორე პრემიის და მესამე პრემია დარჩა რასაკვირველია ლაშა ბურაძეს, რომელიც ასევე ძალიან მოეწონათ და ველოდებით რომ ისიც დაიდგმება მაგრამ 26 მაისი 26 მაისი და პირობა იყო ასეთი რომ ეს პიესები ითარგმნებოდა გერმანულ ენაზე, გამოიცემოდა გარკვეული ტირაჟით, შემდეგ მათი პრეზენტაცია მოხდებოდა ლაიფციგის წიგნის ბაზრობაზე, ეს ყველაფერი მოხდა და დაიდგმებოდა გერმანიაში, აი დათა პიესა დაიდგა გორლიც ციტაუში და ბასას პიესა დაიდგა ნიურბერგში, ნიურბერგის სახელმწიფო თეატრში. მოდი ისიც ვთქვათ, რომ 27 კონკურსატი მონაწილეობდა, აი და ჟიური შედგებოდა 5 წევრისაგან, 2 იყო ქართველი ბატონი რობერტ სტურუა და ჯანიკაშვილი, თქვენი მუდმივი ჟიურის წევრი და იცით რატო ამუდმივი, აქვე გეტყვით რა. ყოველთვის მჭირდება ვიღაც ქართულ დრამატურგიაში, ვინც მთელი სურათი იცის. უცხოელებთან არის საუბარი თუ შედეგებზე არის, ასეთი ერთი ყოველთვის უნდა იყოს. ხვები იცვლებიან და გოგი მუდმივად არის. არეზარება კი არა, ამობს ახლა შემდეგ რას ვაკეთებთ ჩვენ და აი ამ ჩვენზე ვგიჟდები. ასე რომ ძალიან შეწირულია და ძალიან აქტიურად მუშაობდა იმ უცხოელ ჟიურის წევრებთან. კარგად გააცნო ქართული დრამატურგია, ქართული თეატრი, ბევრი ესაუბრა და მშვენიერი შთაბეჭდილება. ასე რომ საჭიროა ასეთი ჟიურის წევრები. იცით რა, ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ესენი არიან თეატრის ხელმძღვანელები, რომლებმაც თვითონ არ დადგეს. უბრალოდ ისინი არიან გერმანიის ნაციონალური თეატრის ან ინტენდანტი, ან სამხატვრო ხელმძღვანელი. ერთი მათგანი საერთოდ არ დგამს არაფერს, მაგრამ თეატრის განვითარებაზე ფიქრობს. მათ ჭირდებოდათ ისეთი პიესა, რომელიც რაღაც ახალს ეტყოდა გერმანელ მაყურებელს. ეს პირობა თავიდანვე ითქვა. წარმოიდგინეთ, როგორ ღელავდი ჩვენ ახლა. ამათ კი უთხრეს, რომ ხუთკაციანი უნდა იყოს მოქმედი პირთა სია, მეტი არა. უნდა ახდეს ინგლისური თარგმანი, ესეც რთული იყო. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენს დრამატურგებს ან რა აქვთ, ან როგორ უნდა მოახერხონ, რომ ინგლისი, ამიტომ იყო ცოტა, ყოველთვის 50-60 პიესა მოდის ხოლმე კონკურსზე ჩემთან. და თან თემა უნდა ყოფილიყო საუბარი საზღვრებზე. ანუ ისეთი რამ, რაც შენს ქვეყანაშიც მიჯნაზეა რაღაცის და იმისთვისაც ეს მიჯნაა და საინტერესოა. ვდებით, აი ამიტომ აქვე ვიტყვი, რომ ეს სამი გამარჯვებული რა ნიშნით არჩიეს. ბასას პიესა ეს გაბრაზებული ჩიტი არის რელიგიურ თემაზე.
ეს მუდმივია, საქართველოში შეიძლება იყოს ეს პრობლემა და ნებისმიერ ქვეყანაში. ამიტომ ეს ძალიან კარგად გაიგეს და ძალიან კარგად მიიღეს. დათას პიესა დედაომი, მე რომ მკითხოთ, ეს არის ძალიან ქართული ომი, მაგრამ ძალიან საერთაშორისო ომი. მაგრამ ომი იქ სიმბოლოა. ომი სიმბოლოზეა ლაპარაკი. და ლაშასი, ეს იყო 26 მაისი, რომელიც ფაქტიურად 26 მაისი ჩვენაც ვიცით, არაფერ კავშირში არ არის ათაური ამ ამბავთან, ეს არის ლტოლვილების თემა. ლტოლვილები ასევე მთელი მსოფლიოსთვის არის. ამდენად თან ქართული იყო პრობლემა და თან იყო იმათვის საინტერესო. ხვდებით რა ნიშნით არჩიეს. აი ამიტომ, რაც დაიდგა უკვე ამ ორ სპექტაკლზე შემილია გითხრათ, რომ ძალიან დიდი წარმატებაა და ეს სპექტაკლები ივლის ალბათ ევროპაში წაიღებენ, ჯერ იმათ რეპერტუარში იქნება და შემდეგ წაიღებენ სხვა თეატრებშიც. დათასი სამწუხაროდ ბასას სპექტაკლზე არ ყოფილვარ და ვნახე დათასი, იმიტომ რომ ის ერთი დღით ადრე იყო ბასასი და მე ვეღარ მოვასწარი, რომ ორივეგან გამეკეთებია ჩემი იყოფდა და მივასწარი მხოლოდ ერთს და ძალიან მადლობელი ვარ სამინისტროსი, რომ მომცა საშუალება. ჯერ მინდა აქვე თქვა მადლობა სამინისტროს, რომ ხარში მიდგას და პრემიების ფულს მაძლევს და პროექტი რეალურად ხდება. მხოლოდ შემოწირულობებზე აღარ არის. აღარა, ეხლა ამ მინისტრმა ასე მითხრა და შემდეგ არ ვიცი როგორ იქნება, რომ მე ბიუჯეტზე აღარ უნდა ვინერვიულო, მე მარტო ვიფიქრო იმაზე, რომ მოвихმარო ამ პროექტს, რომ კარგად განხორციელდეს. ეხა დათას იმაზე ჯერთი ძალიან დიდი წარმატება იყო და ამას უყვები. მე არ მინახავს ამდენი ტაში, ამდენი ბრაო და უკრავდნენ ტაში და მსახიობები აღარ გამოვიდნენ და ტაში ისევ გრძელდებოდა. ეს მე არ მინახავს. იცით, იქ დამთავრდა უკვე გამოსვლის ლიმიტი, როგორც თვითონ ჩათვალეს და ტაში არ თავდებოდა. მე ფოიეში გავიარე, გამოვიარე, მე იქ არავის არ ვისტომ, თან ძალიან ჩქარა მოურბოდი უკან და მოვკარი, კურს ფრაზები იყო ასეთი, რომ ეს არის ძალიან კარგი თანამედროვე დრამატურგია და ადარებდნენ ბეკეტს. მე ვერ გეტყვი ვინმე სადმე ეს დაწერა, არ დაწერა, არ მე სადღაც წავიკითხე. ერთ რეცენზიაში იყო. იყო, აი იქ კრიტიკოსების საუბარი იყო და თანამედროვე ბეკეტი. ეხლა უხერხულია ბოდიში ხდი დათოსთან, არ უყვარს დათოს, როდესაც მას ასე საჯაროდ აკეთებს. გაწითლდა. მომიტალურად. მაგრამ ფაქტია. და მე თვითონ იცით, ეხლა წაკითხული მქონდა, რა თქმა უნდა, ჩამოვედი თუ არა უკან პრაღაში, პრაღით ვიყავ, იმ წუთას წიგნი ავიღე, ხელახლა წავიკითხე პიესა და უნდა გითხრა სულ სხვა თვალით. მივხვდი, რომ ყველა ფრაზა ემსახურებოდა ომს. თანაც ეს კი არის ომზე პირდაპირ ომი. ეს იყო ისეთი მხატვრული ფორმით მოწოდებული ომი, ჯერ მარტო ის კალიების ეპიზოდი არის, აგრესიული კალიები, რომლებიც უწყინარი მწერიდან გადაიქცა აგრესორად. უკვე ესეც ისეთი განზოგადოება იყო ომის. იქ იყო მონოლოგები კიდევ, რომელიც თითქოს პირდაპირ არისო და მე მიუხ მაპატე კიდევ ერთხელ დათაუნდა გითხრა. მე მინდა ყველა დრამატურგს უთხრა, აი როგორ უნდა დაწერონ ხატრულად პრობლემა პიესაში. ხატრულად. თორე მე მქონდა ეხა პიესები ამ იმაში კონკურსზე, სადაც წერდნენ, რომ მე ეხლა ზღვარს გადმოვლახავ და ამას რაკი ზღვარი იყო სათაურში. და ეხლა მე დავარღვე ყველა საზღვარს და ეს ხო, აი ცნელობა იყო, რომ ეს ყოფილიყო იქ. და არა, თუ ძალიან არ გამიგზელა, უბრალოდ პატარა აზრს ვიტყვი კიდევ, რომ აი შვიც რო 2 წუთი დაგვა. არა, ჩვენგან და სამი ადამიანია საინტერესო რამეებს იტყვიან. მე რამიდე გითხრათ. ძალიან საინტერესო არის დრამატურგიის ჟანრის განვითარება. იმიტომ რომ ჩვენ მე-20 საუკუნეში მოვესწარით რომანის ფერიცვალებას, ხო? რომანი მე-20 საუკუნეში გახდა სრულიად სხვა. აღარ იწერებოდა, ხა დოსტოევსკის რომანი ნამდვილად არ არის ცუდი რომანი, მაგრამ ფორმა ამოიწურა და შეიცვალა. 20-იან წლებში და 60-იან წლებში უკვე ჩვენ მივიღეთ ახალი რომანის ფორმა, რომელიც სხვანაირად იკითხება, სხვანაირად იწერება. დრამატურგიამ ცოტა დაიგვიანა. მიუხედავად იმისა, რომ თეატრი რეაგირებს უფრო ადრე ვიდრე ლიტერატურის რომელიმე დარგი ცხოვრებაზე, აი მყისიერად. ეს თეატრმა აიღო თავის თავზე და ჩვენ ვიცით 20-იან წლების თეატრი, ომის შემდეგი თეატრი,
60-იანი წლების თეატრი. თეატრმა აიღო და ის კლასიკური სიუჟეტები მოარგო ამ თანამედროვე ყოფას და აი ამით უპასუხა თანამედროვედ, ხო? ჟანრმა განვითარება დაიწყო უკვე კარგად 20-ის ბოლოს და 21-ის დასაწყისში. მე მიმაჩნია, არა ვარ თეატრონი და ბოდიშს ვიხდი, რომ ეს ჩემი აზრია და არავის არ ვახვევ თავს. მე რასაც ვკითხულობ და ვხედავ და ვკითხულობ ძალიან ბევრს, ზღვარი დრამ, მე ვხედავ, რომ ჟანრი ეხლა ყალიბდება დრამატურგის. თანამედროვე თეატრის ენას პასუხობს თანამედროვე დრამატურგია. და გამოგიტყდებით, რომ ძალიან მაინტერესებს მე. მე მაინტერესებს სპექტაკლები თანამედროვე თეატრალური ენით, თანამედროვე დრამატურგიის ტექსტით, ოღონდ აუცილებლად მხატვრული დონით. აი ეს მინდოდა მეთქვა. და აი სწორედ ეს პროექტი ამას უწყობს ხელს. ეხლა მე გამოვაცხადებ, რომ ეხლა მიმდინარეობს კონკურსი, გამოვიყენებ ბარე. ეხლა მე მიმდინარეობს, ეხლა მიმდინარეობს კონკურსი, ისევ ახალი ქართული პიესა 2015, ისევ უცხოელები, ქართველიც არიან ჟიურის წევრები და უცხოელები. სამი სხვადასხვა ქვეყანა არის. დიდი იმედი მაქვს, რომ ისევ კარგ პიესებს დაწერენ და მოიტანენ. სექტემბრის პირველ რიცხვებში, ალბათ სადღაც 7 სექტემბრისთვის, მექნება პიესების მიღება და წლის ბოლომდე გვექნება შედეგები. გამოცხადებულია. დაჯილდოვების დროს თარგმანი რომ დავაჯილდოვე, გამოვაცხადე და რა გავაკეთო, არ მაქვს საშუალება როგორ მივაწოდო ყველა სამა Facebook-ით. აი რადიოში. ძალიან კარგია რომ გამოვაცხადეთ. იმედია მართლა ბევრი მიიღებს მონაწილეობას როგორც ყოველთვის. კარგი შედეგები. ვიფიქრებ აუცილებლად, რა თქმა უნდა. ეს სტიმულია სხვათა შორის, ბოდიში გადაწყვეტეთ კონკურსი და რა თქმა უნდა. ზოგადად, იმიტომ რომ ეს ერთგვარი შეკვეთაც არის დრამატურგიის. ძალიან ბევრს დააწერინა პიესა. ძალიან ბევრს. იმიტომ რომ ზოგადად ესე ითვლება ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩემ დათა და ახალგაზრდა ხალხია და ჩემ ბავშვობაში იყო, როდესაც სკოლაში გვასწავლდნენ, რომ ესე ვთქვათ, წერას მუზა მოზდის და ჯდება და წერს ხოლმე და როგორც წესი ყველა დიდი ნაწარმოები შეკვეთით არის შექმნილი, რომ დავიწყოთ ანტიკური დრამიდან დამთავრებული უახლოესი ნაწარმოებებით, ყველა არის შეკვეთით. ახ ჩვენ რაღაც გაგვიგია და გვსმენია რომ და გვიმალავდნენ საბჭოთა კავშირის დროს რომ დოსტოევსკი ახსენე და რატო დაწერა ესა თუ ის რომანი, ხო, თქვა, იმიტომ რომ წაგებული ჰქონდა და ასე შემდეგ. რეალურად ესე იყო. ამიტომ მანას ეს სტიმული ადამიანებისთვის რომ დაწერო პიესა და იმუშაო მით უმეტეს თუ მაშინ როდესაც თეატრი როგორც ასეთი ქართული თეატრი ნაკლებად თქვა ჩემზე ვიტყვი ნაკლებად მაინტერესებს, იმიტომ რომ ის ფორმები, რასაც თავამედროვე ქართული თეატრი თავაზობს, მე როგორც დრამატურგს 10-დან 9 შემთხვევაში და 8 შემთხვევაში მოძველებულად მიმაჩნია, არ მაინტერესებს, ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ლიტერატურა არის დრამატურგია და დრამატურგი არის ლიტერატურა. ეს დამოკიდებულება, თუ როგორც თეატრი ნაკლებად საინტერესო ქართული თეატრი. ისევ დგამენ იმას, რასაც ერთმანეთს წაკითხულა. დრამატურგი არის, როგორც ბატონ მიშა ამბობდა, ფუძე და ფუძე. თეატრი. ხო, და თეატრი ამას ჩვენი თეატრი დაცილდა ამას უკანასკნელი 20-25 წელია სამწუხაროდ ეს მოცილდა ჩვენ თეატრის ქართული დრამატურგია და რატომღაც არ ესე იყო ხოლმე, რომ ქართული დრამატურგია ყოველთვის ითვლებოდა მაჩენჩალას როლი იყო ქართულ სულიყო ნაკლებობა დრამატურგი. ნაკლებობა კი არისო, მე გეტყვი თქვენ, რეჟისორების ნაკლებობა რო იყო, ისეთი დრამატურგების ნაკლებობა თეატრს არ ყოლი არასდროს. დღესაც ეგრეა, უფრო მეტი კარგი დრამატურგია ვიდრე კარგი რეჟისორი ქართველი. მაინც ეს რეჟისორები გასაგონად და კრიტიკოსების, მაგრამ მიუხედავად ამისა ითვლება და უფრო კარგი სხვადასხვა უფრო კარგი დრამატურგი ყოლია ქართული ლიტერატურას და ყავს, ну მოდი ყოლიაზე ვილაპარაკოთ, ვიდრე კარგი რომანისტი, მოდი ესე ვთქვათ. პოეზიას არ ვეხები. დრო პოეტების ქვეყანა საქართველოს, მაგრამ რატომღაც სულ ესე იყო, ჩამორჩენილად ითვლებოდა და პიესა როგორ იყო, რომ აი პიესა უნდა დაეწერა საბჭოთა კავშირში ეს ძველი დრამატურგების და ძველი ჩეხური უფროსთაობის წერლების გამსმენია, რომ აი თუ მანქანა გინდოდა გეყიდა ან რაღაცა დასვენ დასასვენებლად წასულიყავი, უნდა გეთქვა რომ პიესას წერ. მე ვიყიდი მანქანას და გაგიშვებდი დასასვენებლად და ჩამოიტანდი რაღაც ნაგავს როგორც ყოველთვის და ეს იყო ქართული დრამატურგია, იმიტომ რომ ნუ ეხა დრამატურგი ხო რა კარგით ახლა. აი ესე დამოკიდებულია, რაც ძალიან სამწუხაროა ჩემს როგორ დრამატურგისთვის და ბასა ძალიან ხე გადახვევა მაპატეთ და გამახსენდა. მე მწერალთა კავშირის წევრი გახვდი ძალიან დიდი ხნის წინ, როცა პირველი ორი წიგნი დაუბეჭდა. პირველი იყო ვან გოგის ცხოვრების რომანი. და ვენერა ორუშაძემ გამიკეთა რეკომენდაცია, ქალბატონო ვენერა, რომელიც ჩემ პედაგოგი იყო, გამიკეთა რეკომ წერალთა კავშირში.
მერე რამოდენიმე კიდე დაემატა რეკომენდაცია და ნუ შევიტანე, ოღონ წარმოდგენა არ მქონდა სად შემაქ და რო შევიტანე საბუთები და მიიღეს, მიკითხება ეს რა გინდაო გენაცვალე, ბინა არა გაქო და ბინა გინდაოდა, არა მეხარ ბინა მაქვს, ვიცი ალბათო აი მანქანს, მანქანა არა მანქანა ყავს მამაჩემს, მაშინ წიგნის თაროები იმ ყველაფერს რასაცა მეუთხარი, არაფერი არ მინდა. აბა რა გინდა მწერალთა კავშირში? რა გი, იმიტომ რომ ჩვენმა მსმენელმა უნდა იცოდეს რას ნიშნავს საბჭოთა კავშირის დროს გოდიში საქართველოს. ეს ასე იყო მაშინ, რა ნიშნავდა? აი 20 მე გამიგმსმენია რომ 20 კაპიკი საბჭოთა კაპიკი იყო ერთი სტრიქონი, სტროფი. მაგალითისთვის, აი წარმოიდგინოთ მსმენელმა რა ფუქსავატორი დამოკიდებულება იყო ზოგადად ხელოვნების მიმართ და რატომ ვართ დღეს კრიზისში მენტალურად. მე შენ მიყვარხარ 20 კაპიკი. ისე როგორც არას დროს 40 კაპიკი და მე შენ გეთ დაგელოდები 60 კაპიკი. ასე შენ ესე და ბასა ეს თაობა მოწყდა უკვე მაგას ყველანაირად. ახლა აღარიცი. აღარ ბებია ბაბუებით და ამით თამამად. და დრამატურგის შესახებ მართლა დავეთანხმები ბასას და რაღაც ერთი ისეთი ისტორიული ახსნა აქვს მაინც ამას, თუმცა მეც არა ვარ თეატრმცოდნე, მაგრამ მეც ასევე ბოდიშს მოვიხდი, თუ არასწორია ეს დასკვნა, მაგრამ საქმე ის არის რომ დრამატურგი არ ამდენიც არ უნდა ვიძახოთ ბასა ჩვენ რომ არის ლიტერატურა ხო? თავისთავად ცხადია ლიტერატურა, მაგრამ არის სიტყვასთან აქვს საქმე და რა თქმა უნდა ლიტერატურის ჟანრია, მაგრამ თეატრის გარეშე, პროფესიული თეატრის გარეშე დრამატურგია ჰაერში არ არსებობს. და რაღაც ჩვენ თეატრი პროფესიული საქართველოსში როდის გაგვიჩნდა ხო? ძალიან გვიან. შესაბამისად ეს ტრადიცია, თეატრალური ტრადიცია საერთოდ არ არსებობდა. ნუ კი იძახიან ჩვენი თეატრის ისტორიკოსები რომ არსებობდა რაღაც რიტუალური ფორმით, მაგრამ მე ვგულისხმობ კლასიკური ფორმის თეატრს, აი ნამდვილ ესეთი ფორმის თეატრს თქვათ, როგორც იყო თქვათ, არ ვიცი, შექსპირის დროის ინგლისში დავუშვათ, ხო? ამიტომ ეს ტრადიცია ჩვენ სიტყვიერებაში ლიტერატურაში, დრამატურგიის ტრადიცია ყოველთვის სუსტი იყო და დაიწყო განვითარება გვიან. დაიწყო თუ არა განვითარება, დაიწყო ის, რასაც ბასაყვება, ანუ გაჩნდა საბჭოთა კავშირი, მერე უკვე ძალიან საკმაოდ მალე. და ნუ რა ვიცი, კლდიაშვილი კაკაბაძის გარდა მე მგონი არც არავინ არ ყავს. მე აქვე როგორ მიყვარს ხოლმე ძალიან საინტერესო ხალხთან საუბარი, იმიტომ რომ ძალიან კარგად გაიხსენა რომ რა თქმა უნდა თეატრის გარეშე ბევრი ესეთი დრამატურგი არ არსებობს, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ რომ პირველი კითხვა სვამ ხოლმე ყოველთვის ესე რომ რომელი უფრო ადრე შეიქმნა, პირველი ქართული პიესა თუ პირველი ქართული რომანი? იმიტომ რომ კითხველი როგორც ასეთი თეატრის თეატრამდე იყო საქართველოში, ხო? ისე როგორც ოპერის მსმენელი. ხადია. და ისე როგორც მუსიკის მსმენელი და მუსიკის შემსრულებელი და დამწერლი, მაგრამ პირველი რომანი როდის დაიწერა? ერთი სიტყვით მაინც შეიძლება ითქვას, რომ დავაბრალოთ რაღაც ისტორიის ალბედით, რაღაც ისტორიული ახსნები ხადია ამას აქვს და. მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან ბევრს თუ ვიკიკები წარსულს არავის არ გამოადგება, არ ჩვენ პირველ რიგში, მე მგონი სწორედ ის საქმიანობა, რასაც ქალბატონი მანანა აკეთებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვათ დავივიწყოთ, არა, დავივიწყოთ კი არა, აღარ ვიდავდოთ იმაზე, რაც იყო წარსულში, არამედ ვიფიქროთ იმაზე, რომ დღეს ვქონდეს უკეთესი პიესები და მithumetes ხვალ. ანზე ყველა მაკითხოს, რასაც თქვენ თეატრში აკეთებთ, იმიტომ რომ როგორც ჩვენ თქვი ეს თეატრის გარეშე ფუჭია, ეს მოღვაწეობა ნამდვილად. რა მოღვაწეობაა ფუჭი? აი პიესის დაწერა. არ გეთახმები თამაშები? არა, არ დაწერ პიესას ბასა თეატრის გარეშე. შენ წარმოდგენა საერთოდ არ მჭირდება თეატრი, რაში მჭირდება მე თეატრი, თუ მიყვარს პიესის წერა ან კითხვა, აი მაინტერესებს. კი ბატონო. მე რომ ჩვენ რომ ახსენებთ, თქვენ ახლა თქვენ ახსენეთ ახლა არაჩვეულებრივი დრამატურგი და შევადარეთ აგერ ახალგაზრდა მსახიობ დრამატურგზე ისე. რაში მჭირდება მე ბეკეტის ნახვა, როდესაც მაგ ბეკეტის პიესა მითხრა. აი ქართულად კაცირულად 90 წლებში ითან. შეიძლება რაღაცა. რაში მჭირდება ბეკეტის სულერული თარგმანი, როდესაც მაგ გენიალური პიესა. მე შემიძლია გითხრა რომ მე ნანახიმა კი ან მაკელენის ნაცელებებით გოდოს მოვნიშე დამიჯერე გჭირდება ძალიან კარგი სანახა. არა არა, არ ჭირდება. ძალიან კარგი. კარგი ტექსტის ახმას არ მიჭირდება. კარგი ტექსტის ახმას იმაში არავინ არ გედავება, ცხადია რომ დრამატურგია უნდა იყოს კარგი ლიტერატურა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც საფიო შეუძლია ცუდი ტექსტი გაასვას ხოლოს. ასევე რა თქმა უნდა, მაგრამ იდეალური თანხვედრა, როდესაც თეატრიც კარგია, როდესაც რეჟისურაც კარგია, მსახიობიც კარგია და ეს ყველაფერი დგას ძალიან კარგ ახალ თანამედროვე ქართულ ტექსტს. რა თქმა უნდა. აი მე ამ კონკურსის გამარჯვებული ბასა ჯანიკაშვილი, არა პრიზით ვარდი, ვაშლით, რომელიც ბატონი რობერტ სტურო არის, ჟიურის წევრი იყო, ხო? ეხლა ჩავხედი, რაღაც მახსოვს ჟიურის წევრები და ესეთი ისაა, რა ქვია, პასუხი აქვს და ხშირად მიყვარს გამეორება რომ
კითხა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა, არ მახსოვს ქართულმა თუ სხვა, რომ ბატონო, და თქვენი საყვარელი დრამატურგი და ზოგადად როგორ თვითონ რომ რას თვითონ ყველაზე საუკეთესო დრამატურგი რომელიაო თქვენი აზრით? აი საუკეთესო დრამატურგიო და ელოდა რომ ეთქვა ეთქვა შექსპირს ალბათ, რომ ეს დაბეშტირა მაგ და რობერტ უმ პასუხო ყველაზე კარგი დრამატურგი, ყველაზე კარგი დრამატურგი. ვიტყვი ყველაზე საუკეთესო დრამატურგები უკვე დიდი ხანია. თან 2500 წლის წინ დაიხოცნე ძირითადად საუკეთესო დიდი ხანია და გარდაცვლები არიან. მაგრამ და ცოცხალია. თქვი ერთი ორი ხალხი შენ გამარჯობა. სხვადასხვა ტიპის დრამატურგები ყავს დღეს სტუმრად, რომლებიც თეატრისთვის წერენ და რომელიც საკუთარი სიამოვნებისთვის წერს. არის ესეთი მომენტი ჩემთვის, რომ როდესაც მე ძალიან ხშირად ვუყურებ ხოლმე ჩემი პიესების მიხედვით დადგმულ სპექტაკლს, თუ შემიძლია ყველას ვუყურებ, როცა კი ეს შემიძლია. და ყოველღამე არის სხვადასხვანაირი ამაზე დიდი სიამოვნება, ჩემთვის არ არსებობს. მსმენელი ყავს, გისმენთ? მოგესალმებით ახალგაზრდებო, დიდი ღიმილით და სიხარულით და გისურვებთ წარმატებას ყოველ მომდევნო თქვენ საქმიანობაში. მინ საუკუნის ადამიანი გახლავართ. მსმენელი ძალიან ხშირად ამ ტალღაზე, მაგრამ შეგითხოთ მაგდა ის. კი ბატონო. სხვა არომ არის თქვენთან, სხვა აი ეს ძალიან მომწონს, ისე რომ უფრო მიაგდებთ ზუსტ ჭეშმარიტებას. მე მინდა ასეთი შეკითხვა. არის ერთი პიროვნება ჩემს გამო, მე 80-მდე არ მეწოლე. 30 წელს ასაკში დაწერა პიესა. 10 თონ. ამ გავიდა დრომ იმ დროს იმ საუკუნეში დესოჟმენტი იყო შეიძლება გვახსოვს ძალიან სამართლიანი კრიტიკული და ადვილად არ მოაწევდა ხელს ის დაბეჭდილი იყო ამიტომ იყო ამა თუ იმ ადამიანის სურვილის შესრულება და ხანდახან ამბობ ხოლმე სწორია თქვენ დრო ისეთი რაღაცებია ზოგიერთ თანამედროვეობაში რომ ის ბავშვმა არ წაიგეთ და ამ ავაზი არ მინდა გადავიტანო თემა ეხლა ესეთი შეთქვა მაქვს 30 წლის ასაკში იმაშინძელი ყველაფერი აღწერილია დრამატული ციხარული ყველაფერი ბევრი ზას საკეთხი მაგრამ იყო მათ გაჟღერებული თქვენი ისა თანამედროვე წავუცილებლად უნდა იყოს დღევანდელი ტერმინოლოგია გარეული ხო რატომაც არა დიახ შეიძლება იყოს შეიძლება არა თავარია პრობლემა იყოს ის რაც დღეს გვაღელვებს გააჩნია როგორ არის დათო არა დღეს ხო უყურებს ეხლა დიახ დიახ რა არის პრობლემა მაგრამ ზღვა პრობლემები ამიტომ ეს გადაწეროს გააკეთოს უნდა დაბიჭდოთ თუ ხელნაწერი იყოს რომ ოშხოში ვიღაცამ წაიწოს რა მინდა დგას მაგას წელი ამბავი უნდა ამას პრეტენზია არ აქვს არაფერი როგორც ავტორი თუ კი ვინმე რამეს ამას მოიწოდეს ვინ არის ქალბატონო ავტორი ვინც არის ჩემი შვილიშვილია კი ბატონო აი რა პრობლემა მოგძონდის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა არის კინომსახიობთა თეატრში რომელიც არის ძველი კინოსტუდიის ტერიტორიაზე არის ეს თუმანიშვილის ფონდი შეუძლია მოვიდეს ჩემთან და მოიტანოს არაფერს არ მოითხოვს უბრალოდ გადახედოთ დღევანდელ ახალგაზრდობა კი ბატონო ქალბატონო აკითხავთ მაინც მოეწოდება იცით რა მოიტა ოღონდ აუცილებლად დაბეჭდილი ფორმით უნდა იყოს და ელექტრონული ვერსიაც უნდა იყოს რომ შევძლოთ ავიკითხოთ და წავაკითხოს ხებს. ან ქალბატონ მანანას ჩააბარებს, ან დატოვებს მის სახელზე და გადასცემენ. ასე რომ აი ეს პრობლემა მოხსნილია. აბა როგორ აი ხა თქვენ ორივენი დათა ბასა იყავით თქვენი პიესების მიხედვით დაგმოლი სპექტაკლების პრემიერებზე და მანამდეც რამდენიმე რეპეტიციას დაესწარით, ხო? აი იქნებ. ცოტა გაგვიზიარეთ. ჯერთი უღრმესი მადლობა ქალბატონ მანანა, იმიტომ რომ მართლა დავდნი აქ და ამჯერა ნახევრისაც კი რაც თქვით. თანაც უნდა ვთქვა, რომ მართლა საინტერესო პროცესი იყო ძალიან ჩვენთვის, იმიტომ რომ აი ამ ბოლო 10 დღის მანძილზე რეპეტიციების ჯერერთი მომიწია დასწრება რეპეტიციაზე და პირველ რიგში ჩემთვის საინტერესო უნდა ვთქვა და ვაღიარო იყოს სწორედ ის ნაწილი, როგორ მუშაობს თეატრი ამ ქვეყანაში საერთოდ რა სისტემა არის როგორი
როგორი მობილიზებულები არიან იმისთვის, რომ სპექტაკლი გააკეთონ, როგორ მოკლე დროში უწევთ მუშაობა. მეორე მხრივ, როგორი სარეპერტუარო პოლიტიკა, კონკრეტულად ამ თეატრს, რომელიც უკვე მეხუთე მსოფლიო პრემიერას, ასე ვთქვათ, მასპინძლობს, თუ შეიძლება ითქვას, და რამდენად აქტიურად არიან ისინი ჩართულები, როგორც ახალი ტექსტის აღმოჩენაში მთელი მსოფლიოდან, ისევე გარკვეულწილად ასევე კლასიკური პიესების დადგმით, და ამ მხრივ ძალიან დაბალანსებულია რეპერტუარი. ასევე მე შეგვიძლია ისე ვთქვა, რომ დაუშვათ ის, რასაც ქალბატონი მანანა აკეთებს ამდენი წლის მანძილზე, მე საკუთარი თავიდან შემიძლია ვილაპარაკო, რომ რეალურად რაც დამიწერია პრინციპში, ეს არის ქალბატონი მანანას ძალდატანებით, უნდა ითქვას, იმიტომ რომ ეს იყო მისი ყოველთვის ძალიან დიდი მხარდაჭერა, რომელიც ამ პროცესში მქონდა, და მარწმუნებდა, რომ უნდა წერო, და ასეთ საბოლოო ჯამში აი ეს პიესაც დედაომიც, რომელიც განვითარებაც დაიწყეთ როიალ კორტ ის ვორკშოპის ფარგლებში, რომელიც თუმანიშვილის ფონდთან ერთად დაიწყო. პრინციპში თუმანიშვილის ფონდს ნაბიჯ-ნაბიჯ მოყვებოდა ამ პიესას პრემიერამდე. არა, მე მინდა რომ ამაზე ვილაპარაკო, ნუ მაწყვეტინებთ, უნდა ვთქვა ეს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის. და პარალელურად, რასაკვირველია ისიც, ახლა რომ დაუბრუნდა ისევ იმ თეატრის პროცესებს და ჩვენ ქვეყანას შევადარო, მაგალითად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ის, რომ თეატრები ეძებდნენ ახალ დრამატურგიას, რომ თეატრები პოულობდნენ ახალ ავტორებს, იმიტომ რომ რეალურად დღეს თუმანიშვილის ფონდის კონკურსი შეიძლება ჩაითვალოს ერთადერთ სტიმულად ქართული დრამატურგიისთვის, და რეალურად ეს სტიმული პრინციპში, რომ ვიფიქროთ, ასევე არ შეიძლება რომ არ იყოს თეატრის სურვილი, რომ დადგას ახალი ქართული პიესა. კონკრეტულ შემთხვევებში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რატომ არ უკვეთავენ ქართულ დრამატურგებს ამა თუ იმ თემაზე ახალ პიესებს, ისევე როგორც ვთქვათ, ჩვენ ვთქვით, რომ კონკრეტული თემა ქონდა ამ კონკურსს, რომელიც იყო საზღვრებზე, ასე ვთქვათ, როგორი ფორმითაც შეიძლება ეს სიტყვა და ცნება გავიგოთ. და კონკრეტული აქტუალური თემა, რომელიც როცა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს სურს, რომ დაუშვათ აი ამ კონკრეტულ თემას, გამოეხმაუროს მისი თეატრი, მე ვერ ხვდები რატომ არ შეიძლება რომ თქვათ ხელს უწყობდეს თავის ქვეყანაში იმ ფაქტს, რომ აი იგივე როგორც აი იგივე ამ გორლიც ციტაუში აუტმანის თეატრში ხდება ეს ქალბატონი სამხატვრო ხელმძღვანელი, ზედ ინტენდანტი თეატრის, კონკრეტულ თემაზე აცხადებს კონკურს, იმიტომ რომ მას ჭირდება კონკრეტულ თემაზე კონკრეტული სპექტაკლი, რითიც ეს თეატრი გამოეხმაურება თავის ენაზე, თავისი საზოგადოებიდან, და მაგალითად ამას წინათ გააკეთეს ქალაქზე, ციტაუზე პიესა, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ნაწარმოები იყო და თავისთავად ძალიან საინტერესო პროექტი იყო. აქედან გამომდინარე, ძალიან ლოკალურია ხშირად ეს, და ლოკალური შეიძლება ბევრი რამ უბრალოდ ჩვენს საზღვრებს ვერ გაცდეს ხოლმე, ბევრი პიესა, რომელიც ასევე იწერება ჩვენს რეალობაში, თუმცა უკიდურესად მნიშვნელოვანი იყოს ჩვენი მაყურებლისთვის და იმისთვის, რაც ჩვენ გარშემო ხდება, მყისიერად რეაგირებდეს ამ თემებზე. ამიტომ ეს არის საკითხები ჩვენთან გარკვეულწილად, ასევე ესეთ გარკვეულ ცუდტონათაც კი ითვლება ზედმეტად აქტუალურობა, ასე ვთქვათ, რაც სრულიად საბჭოთა ფენომენი მგონია მე. ვისაყვედურეს კიდეც ერთხელ, რომ ასე მალეო რუსთავი ორის საინფორმაციო გამოშვებას დაემსგავსებითო, თუმცა ჩვენ ამის არ გვეშინი. რეალურად განსხვავება დიდია მიუხედავად ამისა მაინც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიახ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ხალხთან, იმიტომ რომ თეატრი არის პირველ რიგში დიალოგის სივრცე, ეს არის ცოცხალი შეხვედრების სივრცე, სადაც ჩვენ ხვდებით ადამიანებს და ვესაუბრებით მათ საკუთარ პრობლემებზე. ეხლა ძალიან ბანალურადაც ვლაპარაკობ, ესე მგონია, თუმცა ძალიან ბევრმა როგორც ირკვევა არ იცის ეს, რომ გარკვეულწილად სხვა ფუნქცია თეატრს არ აქვს, თუ არა გამოიკვლიოს, დააფიქსიროს თავისი დრო, ილაპარაკოს თავის ეპოქაზე და დატოვოს დოკუმენტი ასევე თავისი ეპოქის ისტორიისთვის, და ამისთვის მგონია, რომ საერთოდ არსებობს ხელოვნება, მეც ასე გეტყვით. ამიტომ ეს
ეს ამხრივ მგონია რომ დღევანდელი ქართული თეატრი გარკვეულწილად არსებობს ერთგვარ პარალელურ რეალობაში, სადაც დროც კი და ეპოქაც კი რომელსაც ქართული თეატრი ირჩევს არის ან განზოგადებული და ჩვენ არ ვიცით სად ხდება, რა დროში ხდება მოქმედება, ან არის უშორესი წარსული და შესაბამისად ჩვენ ვერ ვხედავთ საკუთარ თავს სცენაზე, ჩვენ ვერ ვხედავთ, ჩვენ ვერ ვამყარებთ ამ პერსონაჟებთან დიალოგს, ჩვენ ვერაფრით ვერ გვაქვს თვითიდენტიფიკაცია იმ პერსონაჟებთან, რომლებსაც სცენაზე ვხედავთ. ეს რა თქმა უნდა მარტო კოსტუმში არ გამოიხატება, ახლა ამას არ ვამბობ, მაგრამ მიუხედავად ამისა გარკვეულწილად ის ენა, თუნდაც აი რაზეც ქალბატონი გვესაუბრებოდა სატელეფონო ჩართვაში, ენაც მნიშვნელოვანია აი ამ დიალოგის დამყარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან რთულია ხოლმე რომ აღვიქვათ, იმიტომ რომ თეატრს თავისი სპექტაკლს თავისი ტემპი აქვს და ძალიან რთული ტექსტის ახმა ყოველთვის ძალიან რთულია, იმიტომ რომ აყურებელს აქვს ძალიან მოკლე დრო იმისთვის რომ აღიქვას ტექსტი და შესაბამისად გარკვეული სიმარტივე რომელიც ალაპარაკო ენას აქვს აუცილებელი ხდება ხოლმე მაყურებელთან მყისიერი, ძალიან ცხადი, ძალიან გასაგები დიალოგი დასამყარებლად და აქედან გამომდინარე ესეც შეიძლება გარკვეულწილად იყოს პასუხი ამ კითხვაზე. რაც შეეხება თავად ამ სპექტაკლს, მე მაგალითად ვამბობ რომ მაინც ვერ ვიხილე საკუთარი პიესა სცენაზე მეთქი, იმიტომ რომ ვერ გავიგონე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ გერმანულად იყო და გერმანული მე არ ვიცი და თან რა დავწერე მაინც ვერ მოვისმინე საბოლოო ჯამში, მაგრამ ერთი კი ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ ის აქცენტები რასაც მსახიობები აკეთებდნენ ამ სპექტაკლში, ის მათი წაკითხვა ამ პიესის იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საერთოდაც რაღაცნა მართლა საოცარი გრძნობაა, როცა ხედავ რომ ზუსტად გახსოვს როგორ ინტიმურ განრემოში ხდებოდა ამ პიესის წერა, როგორ წერდი ამ პიესას და პრინციპში ეს იყო ძალიან ისეთი არასერიოზული თითქოს პროცესი შენთვის და ამ დროს ხედავ როგორ სერიოზულად მუშაობს ხალხი ამის გაცოცხლებაზე და მე მახსოვს როცა პირველ დღეს ჩავედი ციტაუში და შემიყვანეს თეატრში და მაჩვენეს დეკორაცია, ეს ჩემთვის რაღაც მართლა სასწაულის ტოლფასი შეგრძნება იყო, იმიტომ რომ უცებ პრინციპში ძალიან ზედმიწევნით ის რაც პიესაში წერია რეკვიზიტის დონეზე და ცოცხალი კალიების დონეზეც კი იყო იქ და ამხრივ ძალიან ემოციური იყო რასაკვირველია ჩემთვის, იმიტომ რომ უცებ აღმოჩნდი იმ ოთახში რომელიც მე მოვიგონე ასე ვთქვათ, ჩემ წარმოსახვით ოთახში ვიყავი სინამდვილეში რა, საოცარი შეგრძნებები იყო და ასევე უმნიშვნელოვანესი გამოცდილება ძალიან ბევრი მიმართულებით რა თქმა უნდა. ასე რომ თქვენ ხო არ იყვით ერთ ორ სპექტაკლს? მე ვნახე, მაგრამ უკვე თქვი და საკმარისია, მე ბასაზე მინდა ვთქვა, მე წავიკითხე ნამდვილად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ჩამოიტანდნენ თბილისში, მე რა მინდა რომ ზედმეტი არ მომივიდეს, მე მინდა რომ ნახოს მაყურებელმა ფესტივალის პარტიაში. აუცილებლად მე ვცდილობ რომ ეს აუცილებლად მოხდეს, იმიტომ რომ ის რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, ეს ჩვენი საუბარია და ეს რეალობაში თუ არ ნახა და არ განსაჯა მაყურებელმა შეუძლებელია. გვეთვლება უკვე, მე უკვე მითხრეს რომ რაღაცა ძალიან იმაში გადავარდი. ეხლა ბასაზე მინდა ვთქვა, დათამ კარგად თქვა რომ მეოს როგორ დავწერეო და მე როგორ სერიოზულად აღიქვესო. აი ეს ფრაზა მე კრიტიკოსის რეცენზიაში წავიკითხე, ბასამ არც იცის, მას არაფერი არ წაუკითხავს მე მგონი ჯერ თავის სპექტაკლის შესახებ. გადმომიგზავნა ხათუნამ იმით გადათარვნილი ბინგით, მე არ ვიცი როგორ თა, მაგრამ აზრი იყო ასეთი. მე სამინისტროს მივწერე ეგ ციტატა რომ ეს პრობლემა ბასას პიესაში არის პრობლემა ახალგაზრდებში სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენლებს შორის. ესო არისო მეტი დაწერილიაო პიესაო, წაკითხული აქვს უკვე კრიტიკოს გერმანულად წიგნია გამოცემული. ძალიან კარგი იუმორის გრძნობითო თან, ანუ ისეთი ცოტა მსუბუქი თანამედროვე ვითომ ჭალებში არასერიოზულობით, რომ ეს იყოს რაღაც მსუბუქი, მაგრამ ძალიან ძიმე პრობლემაზე. და სპექტაკლშიო მეტისმეტი სერიოზულობით იყო ეს ყველაფერი გაკეთებულიო, აი ამ არასერიოზულობის და იუმორის მოხსნითო.
მაგრამ მიუხედავად ამისა, იმდენად კარგი ტექსტი იყო, რომ ხალხმა მხიარულად და ძიმე ჩაფიქრებულობა გაატარა სპექტაკლში. მიუხსნი ამ ხალხს, რომ წერ კომედიებს. ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია და თქვა. ჩეხოვიც ეგრე წერს. მაგასაც ეგრე. მაგაზე ეჭობა კომედია უწერია. ჩეხოვიცაც ეგრე ეგონა. მე ჩემი თეორია მაქვს, შესაძლოა ჩეხოვი თან იქ იუმორიზნობასთან ქონდა პრობლემა ჩეხოვს, მაგრამ ეგ სხვა თემა. ხოდა მე მგონია, რომ მე იუმორიზნობა მაქვს, მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში იმანაც წაიკითხა ბასა, ეგ შენი იუმორიზნობა პიესიდან. ეს მე ვარ, ესე იგი. ეხლა მე დავამატებ კიდე, რომ დათას ეს სპექტაკლი მაშინვე შევიდა პროგრამაში იმ ფესტივალის, რომელიც ტარდება ციტაუში. ციტაუ არის სამი ქვეყნის ზღვარზე ქალაქი, იქ პოლონეთი, ჩეხეთი და გერმანია. აი ამ სამი ქვეყნის ახალგაზრდული სპექტაკლები არის იქ. და დათას სპექტაკლი უკვე არის. მასთან ერთად არის მიწვეული ტროელი ქალებიც. ძალიან საინტერესო. ძალიან მიხარია, რომელიც შემდეგ წავა ტურნეში მთელ გერმანიაში. კიდევ სმენელი ყავს, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ასაკოვანი ადამიანი კიდე გავდგენთ ძალე. სანამდე ახალგაზრდა ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ სტუდენტობის დროს სტიპენდიაზე ცხოვრობდი და მერეც თავიდან არ მქონდა დიდი ხელფასი, არ ვაცდენდი არცერთ სპექტაკლს. არსენალზე ვიყავი და აბონემენტი ქონდა აღებული და ფეხით ავდიოდი, თუ თანხა არ ქონდა. დღეს აღარც ჯანმრთელობა გვიწყობს ხელს და აღარც კიდე ეკონომიური პირობები, რომ ნახოთ ეს სპექტაკლები. არ შეიძლება, რომ ტელევიზიაში ასეთი აგრესიული ტონით რომ გადმოგცემენ ხანდახან სპექტაკლებიც გაუშვან. ამდენი თეატრია, ამდენი დადგმებია და ჩვენ წარმოდგენა არ აქვს შვილო და ჯანმრთელობა. ჩვენც ჰქონდა ეს პროგრამა რადიოთი იყო, გადავცემდით და მე ვცდილობ რომ აღვადგინო და მოგასმენინოთ მაინც სპექტაკლები. შევეცდებით რომ დაგეხმაროთ. ხო, გადაღებული. დიდი მადლობა, ქალბატონო. მადლობა, დიდი მადლობა. ჯანიძის გადაცემას ჯობია კარგი სპექტაკლის ნახვა, რა თქმა უნდა. კიდევ ერთი თემა გვაქვს, უნდა მოვასწროთ, მაგრამ ბასა თუ რაიმე სპექტაკლი. მეც მინდა რომ ეს მოვასწროთ, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ორი სიტყვა თუ გინდა შენ სპექტაკლზე, აი შენ როგორ აღიქვი და ორი სიტყვით გეტყვით, მე თა აი დათასავით ეს უყურებდი და გერმანულად მიდი სპექტაკლი, არ მაგრამ გვერდზე მეჯ და მეგობარი, ეს მეგობარი ადამიანი, რომელიც მეუნებოდა ასე თუ ისე სად იყო სპექტაკლი რა მდგომარეობაში და რას ახწერდნენ. მე თვითონ დადგმა, ანუ ისეთი რა ვიცი, მე სხვანაირად დავდგამდი ყოველ შემთხვევაში, სხვა რამე დავწერე, უთხარი კიდევაც ამ რეჟისორს და ასევე უთხარი მსახიობებსაც, მაგრამ ну расизм ეს მათი ინტერპრეტაცია იყო. აი ეს თეატრ თვითონ ეს სახელმწიფო თეატრია და თქვენს რო ჩვენო ძალიან შეწუხდნენ თვითონაც, იმიტომ რომ ყველა ამ ჟიურის წევრი იყო ეს კაცი, ვინც არის ამ თეატრის ნიურნბერგის თეატრის დირექტორი თუ რა თქვია მან ხელმძღვანელი, ხო, ხელმძღვანელი და ну თქვა რომ იუმორი ამ ბიჭმაო ესე გაიგოდა. ეს კაცი, ეს რეჟისორი შარშან ყოფილა გერმანიის, ეს პრიზი აქვს როგორც ჩვენ გვაქვს საუკეთესო რეჟისორისთვის აუღია და ფიქრესო რომ თვითონ ამოარჩია, მაგრამ ნუ ძალიან სერიოზულად დადგა, იმიტომ რომ ეს გასაგებია რომ მუსულმანები და ქრისტიანების პრობლემა, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ ძალიან ეს კიდე სხვა გადაცემის თემა, მაგრამ რაღაც ცოტა ესეთი შთაბეჭდილება მაქვს, რადგან შეიძლება თქვი ძალიან კონვეილი ეს თეატრი იქ და ალბათ ესეც უნდა იყოს თემა, იმიტომ ძალიან დიდი კონკურენცია. დიდი ადამიანი თეატრი გზნობს რომ ადამიან შეუძლია იმის ნასვათ რომ მიცეს 30 40 50 ევრო ერთ ბილეთში, შეუძლია ეს დრო საკუთარი 2 საათი გაატაროს სხვაგან და ამიტომ თეატრი ცდილობს რომ ისეთი წარმოდგენით წასდგეს ესე ენაზე. აი ამ დიდ კონკურენციაში რომ თქვენი ორი დრამატურგის პიესა გავიდა ევროპის სცენაზე, ეს უკვე ძალიან დიდი ამბავია და კიდევ ერთხელ ორივეს გილოცავთ. იცით რას ნიშნავს ეს? აი ესე უნდა დაგემთავრდეს, იცით რას ნიშნავს? არა, ეხლა გადავალთ ძალიან კარგად. იმედი მაქვს რომ ეს პიესები ხომ შეიძლება რომ ჩვენთანაც დაიდგეს, თუ რაღაც პირობა იყო რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ, ეხლავე არა. ეს არა ხო, მაგრამ რა. ნუ, როცა არა. მალე, მალე. დავდგა. სხვაშორის თქვენი პიესები ადრეც იძმებოდა და მე ზოგიერთი ჩაწერილი. სხვაშორის 30 წამი და დავამთავრე. ნამდვილად, ვისაც შეგიძლიათ ეს ასევე წიგნათ არის გამოსული, მაგრამ ასევე შეგიძლიათ ინტერნეტში saba.com.gr შეხვიდეთ, უფასოდებს ეს პიესა ამ ელექტრონულ. ეს წიგნი ცალკე არის, ხო, მაგრამ უფასოდაც დევს ეს პიესა saba.com.gr, ბასა ჯანიკაშვილი გაბრაზებული ჩიტი, შეგიძლიათ შეხვიდეთ, ჩამოწეროთ, წაიკითხოთ. წაიკითხოთ.
დათო გაბუნია მთელი დრო შემდეგ კი ბატონო მოგეხსენება სამეფო ბუნის თეატრში უკვე კარგახანია ფუნქციონირებს თემურჩხეიძის სახელოსნო თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრი უბრალოდ რომლის ნაწილიც არის ბატონ თემურჩხეიძის სახელოსნო და იმის გარდა რომ იქ ახალგაზრდა რეჟისორები და დრამატურგები სწავლობენ თეორიულად და პრაქტიკულ დონეზეც ჩვენ დაიწყეთ ასეთი საგამომცემლო პროექტი თეატრალური სათეატრო ლიტერატურის გამოცემა და უკვე დიდი სიამაყით და წვალების შედეგად გვაქვს ერთი კარგი წიგნი ქართულ ენაზე ეს არის ძალიან ცნობილი და თუ კი ვინმე არსებობს თანამედროვე ბრიტანულ თეატრში და თუ კი ვინმე ციტირებენ და ახსენებენ თამამად შეიძლება ითქვას ძალიან დიდი თანამედროვე ბრიტანელი დრამატურგის კეიტი მიჩელის უკაცრავად ხო დრამატურგის რეჟისორის თუმცა ენამ არ მიყილოს რეჟისორის და პედაგოგის კეიტი მიჩელის წიგნი რეჟისორის ხელობა სახელმძღვანელო თეატრისათვის ასე ქვია ამ წიგნს ეს არის ძალიან საინტერესო წიგნი რომელიც თავიდან ბოლომდე თითქმის მოკლებულია თეორიულ ასპექტებს თავიდან ბოლომდე პრაქტიკული სახელმძღვანელოა მართლაც მასში ნაბიჯ-ნაბიჯ არის განხილული თუ რა უნდა გააკეთოს რეჟისორმა როგორ უნდა იმუშაოს ტექსტზე სანამ ნახევარი წიგნი ეძღვნება ნახევარი პროცესი ეძღვნება სამუშაოს რომელიც რეჟისორმა უნდა ნახევარი წიგნი ეძღვნება სამუშაოს რომელიც რეჟისორმა უნდა ჩაატაროს ვიდრე დაიწყებს რეპეტიციას ანუ როგორ უნდა დააღეჭოს ტექსტი როგორ უნდა გაანალიზოს როგორ უნდა მნიშვნელოვანია ასევე ჩემი აზრით ამ წიგნის ფორმა თავისთავად იმიტომ რომ კეიტი მიჩელი მიყვება ჩეხოვის თოლიას თავიდან ბოლომდე და აი პიესის მაგალითზე ესე იგი კლევითი პერიოდი დან დაწყებული რეჟისორი რომელიც პიესის წინაშე მაგიდასთან ზის და მუშაობს აქედან დაწყებული პრემიერების დღეების ჩათვლით და მსახიობების პრემიერის შემდეგ როგორ უნდა მისცეს შენიშვნა რეჟისორმა ამის ჩათვლით არის დეტალურად აღწერილი ეს პროცესი რომელიც თავისთავად ასევე სავსეა ძალიან ბევრი სავარჯიშოთი რომელიც მსახიობებთან უნდა გააკეთოს რეჟისორმა ასევე არის კონკრეტული ჩაწერის ფორმები ასევე შენიშვნები როგორ უნდა მოინიშნო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი კვლევა და რაც თავარია როგორც დათო ძალიან სწორად აღნიშნა მოკლებულია თეორიული ასე ვთქვათ ანალიტიკურ მხოლოდ ნაწილს და არის ძალიან პრაქტიკული სახელმძღვანელო და პრინციპში შეუძლია რომ რეჟისორს რომელიც კითხობს აიღოს და გაიმეოროს ეს თავის სამუშაოში და არა ვთქვათ რაღაც დაბეჭდილების საინტერესო არის რომ ეს წიგნი განკუთვნილია ფართო ასე ვთქვათ არამხოლოდ დამწყები რეჟისორებისათვის და კიდევ ერთი კარგი რამ აქვს ამ წიგნს რომ ვთქვათ ის ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვება ამ პროცესს მაგრამ თვითონ კეიტი მიჩელი წინა სიტყვაში ამბობს რომ არ არის სავალდებულო ყველაფერში დამეთანხმოთ არის სავალდებულო ყველაფერი გამოიყენოთ აქედან მაგრამ რაღაც გარკვეული ინსტრუმენტები თუ ხერხები რომელსაც მე აღწერ და რომელიც თავის მხრივ ის არის უდიდესი თაყვანისმცემელი მე თაყვანისმცემელი სტანისლავსკის და ამას წიგნშიც ბევრჯერ ახსენებს ეს არის თქვათ ასე თქვათ მოდერნიზებული ან სხვა მედიუმებ გავლილი სტანისლავსკი და საკუთარი გამოცდილება რომელიც მას აქვს სპექტაკლები დადგმული სრულებით უკიდურესად ავანგარდულიდან სრულებით კლასიკური ჩა ძალიან ფართო დიაპაზონი აქვს და ასევე მგონია რომ ეს შეიძლება ძალიან სასარგებლო იყოს არამხოლოდ თეატრის რეჟისორებისთვის არამედ დრამატურგებისთვისაც გასაკვირველი და კინო რეჟისორებისთვისაც მე თუ მკითხავთ იმიტომ რომ ის ნაწილი და ძალიან დიდი ნაწილი სადაც ის მსახიობთან მუშაობაზე წერს და რაც გასაკვირველია მასალაში ჩაძრომაზე ასე ვთქვათ ეს გასაკვირველია კინო რეჟისორებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს. ეს წიგნი უკვე იყიდება სამეფო უბნის თეატრის სალაროში შეგიძლია შეიძინოთ ხვალიდან. და ძალიან მალე უკვე წიგნის მაღაზიებშიც იქნება. აპრილში აპრილიდან სავარაუდოდ, შესაძლოა მოვაწყოთ დიდ პრეზენტაციას, მაგრამ სამეფო უბნის თეატრში უკვე არის ეს წიგნი და ნებისმიერ მსურველს შეუძლია უკვე თავისუფლად იყიდოს. პრეზენტაციის თარიღი ჯერ არის. პრეზენტაციის ჯერ არ ვიცით, მაგრამ აუცილებლად არ გამოგაპარებთ. აპრილში იქნება პრეზენტაცია. ძალიან კარგი. ეს წიგნი უკვე რამდენიმე წელია გაქვს, ხო, დათა? ეს წიგნი მე კი, შეიძლება ითქვას ეს წიგნი ინგლისურ ენაზე.
გახდა გარკვეულ სამაგიდო წიგნად ჩემთვის, ალბათ სადღაც 2009-10 წლიდან. იმიტომ რომ პრინციპში მე რომელიც აი შეიძლება თქვას ვეძებდი ასეთ წიგნს, რომელიც იქნებოდა ჩემთვის აი მასწავლებლის როლს შეასრულებდა, იმიტომ რომ ეს რეჟისორი არ მაქვს დამთავრებული. პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ ყველაზე საჭირო წიგნია ამ წუთას. იმ ყველა თეორიული ნაშრომისგან რეჟისორებისთვის, რომელიც წამი კითხავს დასაწყისისთვის, აი პირველი წაკითხვისთვის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი, იმის გამო, რომ აი ზუსტად მიყვება იმ ყველა იმ სირთულეს, რომელსაც რეჟისორი, ნებისმიერ რეჟისორი აწყდება რეპეტიციაზე. და თანაც ძალიან საინტერესოა ისიც, რომ კეტი მიჩელი თვითონ ავითარებდა ამ ტექსტს, ამ წიგნს თავის სტუდენტებთან. ამიტომ ახალგაზრდებთან ერთად ის ისმენდა იმ სირთულეებს, რომელსაც ისინი ეჯახებიან მასობრივად, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ სტუდენტთან, ანუ ესა გავლილი პრაქტიკული პროცესი მათთან. და ასევე რასაკვირველია, მგონია რომ და იმედი მაქვს, რომ ისევე შეუყვარდება ყველა რეჟისორს, როგორც მე მიყვარს, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრ კითხვას გაეცემა, ძალიან ლაკონური, კონკრეტული და ეფექტური პასუხი ამ წიგნით. ძალიან კარგი. Ну, დაახლოებით ვისაუბრეთ, რაც დაგეგმილი ქონდა. მე მინდოდა თქვენ გეტებოქში იყავით და აი ვორქშოპის შესახებაც გვესაუბრო, რაც იქ. სხვა დროს იყოს, სხვა წელს შემოვიტანოთ. სტუდენტებთან ჩაატარეთ, მაგრამ ისინი კიდევ ჩამოვლენ საქართველოსში და მე ვილაპარაკო. ვერ ჩავატიეთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზავნით. მე შეგახსენებ, ჩვენ სტუმრები იყვნენ ქალბატონი მანანა ანთაძე, ბატონები ბასა ჯანიკაშვილი, დათა თავაძე და დათო გაბუნია. დიდი მადლობა, რომ მოგზავნით. თქვენ ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის. თეატრალური შეხვედრები.